ვიცით, ხო, ინფორმაცია ინფორმაციო გამოშვება კურსორ სოფო კორტავასთან ერთად. ბოლო დღეების მანძილზე საქართველოს მასშტაბით H1N1 ვირუსით გარდაცვალების 3 ფაქტი დაფიქსირდა. ჯანდაცვის სამინისტროს შეერწმუნებიან, რომ ამ ეტაპზე გრიპის ეპიდემიის არანაირი საშიშროება არ არსებობს. რა მდგომარეობა ამ ხრივ ფოთში გამოვლენილია თუ არა ღორის გრიპით ინფიცირების შემთხვევები და რა უნდა გავითვალისწინოთ ამ ვირუსის თავიდან ასაცილებლად? საქართველოში H1N1 ვირუსით მესამე ადამიანი გარდაიცვალა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით H1N1 ვირუსი დაახლოებით 10000 ადამიანს აქვს გადატანილი. ცენტრის ხელმძღვანელი პაატა იმნაძე იმ განსხვავებებს განმარტავს, რომელიც ჩვეულებრივ გრიპსა და H1N1 ვირუსს შორის არსებობს. მისი განცხადებით, ეგრეთ წოდებული ღორის გრიპი ტემპერატურის მკვეთრი მატებითა და სასუნთქი გზების პრობლემებით ხასიათდება. დაავადებათა კონტროლის ცენტრში აცხადებენ, რომ ეპიდემიის საშიშროება არ არსებობს, თუმცა მოსახლეობას ჰიგიენის ნორმების დაცვისკენ და ჯანმრთელობის პრობლემების არსებობის შემთხვევაში სამედიცინო დაწესებულებებისთვის დროული მიმართვისკენ მოუწოდებენ. დღევანდელი მდგომარეობა ძალიან შორსავართ ეპიდემიური სიტუაციისაგან, არის 500-1000 მოსახლეზე 500 შემთხვევა ეპიდემიური ზღვარი, ჯერ ამის ნახევრისთვისაც არ მიგვიღწევია, რა თქმა უნდა მოიმატებს შემდეგ კვირეებში, მაგრამ არ ველოდებით ეპიდემიურ გართულებას. რჩევა ძირითადი და პირველი არის ის, რომ ავადმყოფი უნდა იყოს სახლში ან სამედიცინო დაწესებულებაში და მსუბუქი ავადმყოფები დადიან სამსახურში, სკოლაში, ისინი ავრცელებენ დაავადებას. ანუ ასეთები არ უნდა დადიოდნენ სასწავლო დაწესებულებაში ან სამსახურში. რაც შეეხება თქვა სხვა ეხლა არის ჰიგიენის მთავარი ასე თქვა დაცვა, ეს არის ხელების ხშირი დაბანა, ზიანი ამინდებია ძირითადად ხშირი განიავება თქვა სათავსების, სველი წესი დალაგება და ეს არის ძირითადი ასე ვთქვათ ესეთი ჰიგიენური წესების დაცვა. ფოთში ღორის გრიპის შემთხვევა არ დაფიქსირებულა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფოთის ცენტრში აცხადებენ, რომ მდგომარეობა სტაბილურია. გრიპის გავრცელების ინტენსივობა ფოთში ეპიდემიოლოგიურ ზღვარს არ აჭარბებს. ამ ეტაპზე არის მდგომარეობა სტაბილური. ჰოსპიტალიზირებული არის 113 შემთხვევიდან. გრიპის მსგავსი შემთხვევა 113 შემთხვევიდან გრიპის მსგავსი შემთხვევა ფიქსირდება, მხოლოდ ეს არის 16 შემთხვევა. არანაირი საშიშროება, ანუ გრიპის ავადობის ეს არის ჩვეულებრივი შემთხვევა, ანუ საფრთხე ამ ეტაპზე ფოთში არ არსებობს. სეზონური ვირუსის თავიდან აცილების მიზნით საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს შესაბამისი ვაქცინები გააჩნია. მათი ინფორმაციით ყველა მათგანი ფასიანია. რაც შეეხება ვაქცინებს, რეკომენდებულია წლიური ვაქცინა. ეს არის ქრონიკული დაავადების მქონე პირებზე, ხანდაზმულებზე, სხვა ჯგუფისა, როგორიც არის ორსულები, სოციუმში განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე პირები, 6 თვიდან 2 წლამდე ასაკის ბავშვებზეა უშუალოდ გათვლილი ეს ვაქცინები, რომელიც ფოთში ჩამოდის, მაგრამ ეს არის ინდივიდუალურად. მედიკოსები მოქალაქეებს სიფრთხილისკენ მოუწოდებენ და ხველების მაღალი ტემპერატურისა და მსგავსი სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში მათ მოუწოდებენ სამედიცინო დაწესებულებებს დროულად მიმართონ. ეროვნული ვალუტის გაუფასურების პარალელურად მოსახლეობაში უკმაყოფილება იზრდება. ხალხი ჩივის, რომ უმუშევრობის ფონზე ცხოვრება დღითი დღე ძვირდება. შეფასებები კურსორში. ლარი გაუფასურებას განაგრძობს. ეროვნული ბანკის გაცვლითი კურსის თანახმად ხვალიდან 1 დოლარის ოფიციალური ფასი 2,84 თეთრი გახდება. ეროვნული ვალუტის კურსი უფასურდება ევროსთან მიმართებაშიც. კერძოდ, თუ კი დღეს 1 ევროს შეძენა 2,65 თეთრად იყო შესაძლებელი, ხვალ ოფიციალური გაცვლითი კურსი 2,76 იქნება. გაცილებით მაღალი ნიშნული ფიქსირდება ვალუტის გადამცვლელ ჯიხურებში, სადაც ეროვნული ვალუტის კურსი განსხვავებულია. ლარის გაუფასურებას და მედიკამენტების გაძურებას ფოთელები აფასებენ. გამოკითხულთა ნაწილი ჩვენთან საუბარში ცენტრალურ ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებს. ისეთი უმუშევრობაა ქვეყანაში და კიდე ლარის გაუფასურება დაღუპულ ხალხს კიდე უფრო დაღუპავს. მსოფლიო ეკონომიური კრიზისია და ყველგან ასეთნაირად ხდება, მგონია და რაღაცა იქნება ალბათ დაგვადგება საშველი. ვისი ბრალია? ჩემ ბრალი ხარ არის? ეს არის თავრული ბრალი ვიზი. მე დაგეთქვა. ხალხი უმუშევარია და ყველაფერი ძვირია. რას ეტყვით მთავრობას? მასურგდა რომ პატარა ფასები დაგლებით რომ იყოს რა რაღაცა. პატარა რაღაც შაღავად რომ იყოს. პენსიას გარ ყომეს და რაფერ არ ყომეს და უმუშევარი ხალხია და რა უნდა თქვა? ლარი რო გაუფასურდა, რა ვიცი, ეს მთავრობამ უნდა აგოს მაგაზე პასუხი და მეტი რა ვიცი.
ფოთლები მედიკამენტების, საკვები პროდუქტების და სიცოცხლისათვის აუცილებელი კომპონენტების გაძვირებაზე საუბრობენ. გამოკითხულთა ნაწილი საქართველოს მთავრობას უმოქმედობა შესდებს ბრალს და აცხადებს, რომ მოსახლეობის ძირითად ნაწილს მძიმე სოციალურ პირობებში უწევს ცხოვრება. მთავრობის უმოქმედობა სრული. ესე იგი, ყველაფერი მიიყვანენ იმ დონემდე, რომ ხალხი შიმშილი ზღვარზეა უკვე მისული. ეს არის ყველაფერი დღევანდელი მთავრობის უმოქმედობის შედეგი. ექიმთან რადგინდა მიხვიდე, აფთიაქში ვერ მიხვალ და ვერაფერს ვერ იყიდი ისია გაძვირებული მედიკამენტები და დღევანდელი მოსახლეობა უფლობის გამო თითქმის ჯანმრთელობით ვერანაირად მკურნალობის საშუალებას ვერ ახერხებს მოსახლეობის უმრავლესობა და სოციალურად დაუცველები. ეს არის ზოგონური მთავრობის ბრალი ყველაფერი, რომელიც ვერ ადგამს თავს მოსლისთანავე ვერ დაადგა და ცდილობს იმას, რაც შეიძლება გაღარიბდეს ქართველი და საქართველოში მცხოვრები ყველა მოქალაქე. პირველ რიგში ეს არის მთავრობის ბრალი. და თუ კი ესე გაგრძელდა, მე არ ვიცი, ეს თავრობა რაც შეიძლება მალე უნდა მოვისროლოთ მოუსმელში. რომ საერთოდ ქართველმა ხალხმა დაივიწყოს ოცნება და მისი მიმდევრები. ძალიან ძვირი ღირს. მე რა უნდა თქვა? აუნდა. ვისი ბრალია და თავრობის ბრალია, ბატონო შენჯირო. აბა ვისი ბრალია, აბა გლეხობის და მუშების ბრალია რა მარაფე. სა თავრობის ბრალი ყველაფერი. და რა სწავთ თავრობას? რა სწავროს მე და მე კანდები ეს წამლები ცოტა ფასდაკლებული რო იყოს ხალხისთვის. ხო, ამ მოხუცებულების, პენსიონერებისთვის და რაღაცა შეღავათი იყოს მაგენისთვის. რამე რომ მისენ ესე წამლები ცოტა ფას დაკლება რო იყოს წამლების. რამდენი დრო მიდის და თუ მიდის და წლები მიდის, იმდენი ემატება ამ წამლებს ფასი. თქვენ რამდენი გეხარჯებათ თვის განმავლობაში წამლებს? მე ავის ბაბუა რამდენიმე ხარჯება და რამა 160 პენსია მაქვს და ერთი 50-70 ლარის მაინც მინდა წამლები რო მკურნალო ადამიანო. რო გახდა და მკურნალო და დავლე 70 ლარი და 70 რა მე პენსია არაფერი არა 80 ლარი. რაც უფრო იაფი იქნება უკეთეს იქნება ჩვენთვის მოქალაქებისთვის. გამოკითხულთა უმრავლესობა ქვეყნის მთავარ პრობლემად უმუშევრობას ასახელებს და ამ ფონზე ეროვნული ვალუტის ვარდნა მათ მძიმე ტვირთა დაწევთ. 2012 წლიდან ჟურნალისტიკაში ევროკავშირის ჯილდო გაიცემა. კონკურსში წარდგენილი 150 ჟურნალისტიდან წელს გამარჯვებული 6 ნომინაციაში, გამარჯვებულები 6 ნომინაციაში დასახელდნენ. და სამხატრო დირექტორი ჯულიო პეკო. ჟურნალისტიკაში ევროკავშირის 2015 წლის პრიზიორთა ვინაობა უკვე ცნობილია. ხუთ კატეგორიაში თავდაპირველად 3 ნომინანტი შეირჩა, მათგან კი ერთი გამარჯვებული დასახელდა. ნომინაციაში საუკეთესო საგამოძიებო სტატია ბეჭდვითან ონლაინ მედიაში ზურაბ ვარდიაშვილმა გაიმარჯვა. ჟურნალ ლიბერალში გამოქვეყნებული სტატიით სიღარიბის შვილები. საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის ლიატო კლიკიშვილის ფილმი ოქროს თვის შეწირული ქალაქი საგამოძიებო ტელერადიო სიუჟეტის კატეგორიაში საუკეთესოდ დასახელდა. ონლაინ ან ბეჭდური ბლოგის კატეგორიაში ანუნა ბუკიას პაციენტის დღიურმა გაიმარჯვა. ყველაზე ინფორმირებულ ონლაინ მედია საშუალების პრიზი კი ჩაიხანეს გადაეცა. ნომინაციაში საუკეთესო დოკუმენტური ფოტო 3 ნომინანტ შორის გამარჯვებულად დარო სულაკაური ნაადრევი ქორწინების თემატიკაზე გადაღებული ფოტოთი დასახელდა. განსხვავებული იყო კონფლიქტის თემაზე საუკეთესო ნაშრომი ბეჭდურ, აუდიოვიზუალურ ან ონლაინ მედიაში, სადაც არ დასახელებულა ნომინანტები და პრიზი პირდაპირ გამარჯვებულს ნინო ჩიპჩიურს გადაეცა. ეს არის მთელი საზოგადოებრივი მაუწყებლის გამარჯვება, იმიტომ რომ ჟურნალისტურ გამოძიებას არ აკეთებენ მხოლოდ ჟურნალისტები. ეს არის ინფრასტრუქტურული ჟურნალისტიკა და მე კიდევ ერთხელ საჯაროდ ვუხდი მადლობას ჩვენს მაუწყებელს, რომელმაც ჩვენთან ერთად მოიგო ეს პრიზი. ძალიან ამაღელვებელი წუთებია, იმიტომ რომ როგორც აქ თქვა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრიზი ყველა ქვეყნის ჟურნალისტისთვის და მე ვუძღვნი ამ პრიზს ჩვენი ჯგუფის ყველა წევრს. ყველა ჟურნალის, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს ამ გამოძიებაში. ჩემთვის რა თქმა უნდა ეს წამახალისებელიც არის, მაგრამ როგორც დაჯილდო გადმოცემისას, პრიზის გადმოცემისას აღნიშნე, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ თემა, რომელზეც მეწერდი, თემა, რომელზეც სხვა ჟურნალისტები წერენ და რომელიც ის თემა, რომელიც ხდება აქტუალური,
მას ეხება პედალირება და კიდევ რამდენიმე ასეულია და მე თუ რამდენიმე ათასი ადამიანი კიდევ ერთხელ მიუბრუნდება, რომ მეტავრად დაწერეს ასეთი რომ პრიზი მიიღეს და აი ამ პრობლემას კიდევ ერთხელ შეხედავენ, ეს არის უფრო განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ავტორისთვის არის მას კითხულობდნენ, მის ნამუშევარს აზიარებდნენ და ამ შემთხვევაში ეს ბლოგი იყო პირადი ისტორია, რომლითაც მე ვფიქრობდი, რომ რამდენიმე ფიქრობდი, რომ პაციენტებს გავუადვილებდი ცხოვრებას და პასუხისგებელ პირებს ვუბიძგებდი, ასე რთული არ იყოს პაციენტობა საქართველოში, როგორიც ის დღეს არის. და მოქალაქეებს ვუბიძგებდი, რომ ძალიან ბევრი საკითხი არ ყოფილიყოს ისეთი სტიგმატიზირებული, როგორიც დღეს არის. რა შეეხება თავად კონკურსებს, იშვიათად ვიღებ მონაწილეობას. არა მოგვს დიდი გამოცდილება, თუმცა ვთვლი, რომ უკვე მონაწილეობა, უკვე დიდი გამარჯობა, ნომინანტებს შორის დასახელებაც, ასევე მე ვფიქრობ, რომ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც დღეს დასახელდა, არის გამარჯობა. ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში 2012 წელს დაწესდა. წლევანდელ კონკურსში განაცხადი დაახლოებით 150-მა ჟურნალისტმა წარადგინა. გამარჯვებულები კი 6 ნომინაციაში დასახელდნენ. პარლამენტში საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებების განხილვა დღეს პროტესტის ფონზე მიმდინარეობდა. თემას რეკლამის შემდეგ განვრცობთ. განვრცობთ რეკლამის შემდეგ გამოშვებას. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. მარჯვენა საჭე, ჩვენი უფლება არ დავუჭიროთ მხარი კაბალურ ინიციატივას. პარლამენტში საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებების განხილვა საპროტესტო აქციების ფონზე დაიწყო. საკანონმდებლო ორგანოსთან შეკრებილი მოქალაქეები დაანონსებული ცვლილებების უარყოფით ასპექტებზე საუბრობდნენ. კანონპროექტის განხილვას დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. თავისუფალი დემოკრატები ამბობენ, რომ ცვლილებების გარკვეული ნაწილი მათთვის მისაღებია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებისთვის კი კანონპროექტი ძალსახად ნეგატიურია. შეგახსენებთ, რომ საგზაო მოძრაობის შესახებ კანონსა და რამდენიმე სხვა ნორმატიულ აქტში დაგეგმილი ცვლილება მარჯვენა საჭიანი და საჭე გადატანილი მანქანების რეგისტრაციის აკრძალვასა და მართვის მოწმობებზე ქულათა სისტემის დაწესებას ითვალისწინებს. გარდა ამისა, საკანონმდებლო პაკეტით 3-დან 6 წლამდე ავტომობილების შეღავათიანი დაბეგვრის რეჟიმში ექცევა. 9 წელზე მეტი ასაკის ავტომობილებისთვის კი აქციზის გადასახადი იზრდება. ჩვენ არაერთი აქცია გავმართეთ, ვიმართეთ ხელისუფლებას, რომ გადაედო ეს კანონპროექტი, იმიტომ რომ ამას ჰქონდა ძალიან დიდი უკავშირი როგორც ამ სექტორში დასაქმებული ადამიანებისთვის, ასევე ჩვეულებრივი მოხმარებლებისთვისაც და იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურს, რომ მომავალში შეიძინონ მარჯვენა საჭიანი ავტომობილი. ჩვენ აქ ვიმყოფებით, რომ გავაპროტესტოთ ის კაბალური კანონპროექტი, რაც გაჟღერებული იქნა ამ დღეებში. ეს ეხება თვითონ ჩვენთაგანს მოსახლეობის 80%-ს, ასე ვთქვათ, ვისაც ხელი ვეღარ მიუწვდება შეიძინოს ავტომობილი, მეორადი ავტომობილი კანონპროექტის მეშვეობით. ძალიან ბევრი ადამიანი იღუპება და იღებს დაზიანებას ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად. აქედან გამომდინარე ძალიან სწრაფი რეაგირება და მოქმედება არის საჭირო ამის საწინააღმდეგოდ. რაც შეეხება საკანონმდებლო ცვლილებებს, მნიშვნელოვანია სიჩქარის გადაჭარბებაზე ჯარიმის მომატება, თუმცა უფრო გამკაცრებაც სასურველი იქნებოდა ჩემი მოსაზრებით. საპატრულო პოლიციას ძალიან დიდი როლი აქვს ამ შემთხვევაში და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ადმინისტრირება იქნება შესაბამისი. ვისაც ყავს შემოყვანილი, მათზე არ უნდა გავრცელდეს არავითარი შეზღუდვა, რათა მან დაზარალებული არ აღმოჩნდეს რომელიმე ჩვენი მოქალაქე. რაჩი კიდევ მომავალში შემოტანას, თუ რაიმე ხელშეკრულებია გაფორმებული და ამ კანონის ძალაში შესვლა ხელ შეუშლის ასევე იმპორტიორებს, აქაც უნდა მოქმედეს მათი ინტერესების გათვალისწინება. რაც შეეხება შორეულ მომავალს, კიდევ აქ რა თქმა უნდა მოხდეს შეზღუდვა და შესაბამისობაში მოვიდეს ევროკავშირის ყველა იმ მოთხოვნას და რომელზეც ჩვენ პასუხისმგებლობა ავიღეთ. ჩვენ არ ვეთანხმებით მთლიანად პაკეტს, რადგან ის ითვალისწინებს აბსოლუტურად გაუაზრებელი, არასაჭირო და მავნებლური რეგულაციების შემოღებას, რომლის შედეგადაც დაზარალდება კონკრეტული ბიზნესი, დაზარალდებიან კონკრეტული ადამიანები და დაზარალდება ჩვენი თითოეული მოქალაქე. ამის შედეგად ფაქტობრივად ბიზნესის მთელი სფეროები
გაკოტრდება, რითიც დაიკარგება სამუშაო ადგილები და ზარალი მიადგება ჩვენს ისედაც დასუსტებულ ეკონომიკას. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა მომენტში საკუთ დროს უსწრებთ, შეიძლება ბევრი მოქალაქისთვის ეს იყოს მიუღებელი და ზოგადად წარმოუდგენელიც კი, მაგრამ ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ მეტი ინფორმირება იქნება საჭირო საზოგადოების, ერთის მხრივ მომხრევა რეგულაციების, მაგრამ მეორე მხრივ არის საკითხები, რომელიც უკავშირდება ძალიან ბევრ მოქალაქეს, რომელიცაც საერთო სანოვაგი არ გააჩნია, სოციალური პრობლემები ძალიან ღრმავდება ქვეყანაში, აქედან გამომდინარე ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს. მაღაროელთა საპროტესტო აქცია ჭიათურაში. აქცია საქართველოს მეტალურგიული სამთო და ქიმიური მრეწველობის მუშაკთა პროფესიული კავშირისა და ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის პირველადი პროფკავშირული ორგანიზაციის მიერ იყო ორგანიზებული. მაღაროელმა კომპანია ჯორჯიან მანგანეზის მენეჯმენტის მიერ საწარმოს 4 თვით გაჩერებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილება გააპროტესტეს. ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატი მუშაობის სპეციალურ რეჟიმზე 2016 წლის 20 იანვრიდან გადავიდა. მიმდინარე წლის 20 მაისამდე საწარმოში ყველა დასაქმებულს უნარჩუნდება სამუშაო ადგილი, არსებული სატარიფო განაკვეთის 60%, სამედიცინო დაზღვევის სრული პაკეტი და არსებული სხვადასხვა შეღავათები. აღნიშნული გადაწყვეტილება მსოფლიოში მანგანუმის პროდუქციაზე დაბალმა მოთხოვნამ განაპირობა. მადნის მოპოვებას ბოლო პერიოდში კომპანია ჯორჯიან მანგანეზის გარდა 47-მდე კერძო ფირმა ღია კარიერული წესით ახორციელებდა. ჭარბი მარაგების დაგროვება სწორედ ჭარბმა მოპოვებამ გამოიწვია, რასაც შედეგად მსოფლიო ბაზარზე მცირე მოთხოვნის ფონზე ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის მუშაობის სპეციალურ რეჟიმზე გადაყვანა მოხდა. მაღაროელები დღეს ხელისუფლებისგან მოითხოვდნენ დასაქმების მყარ გარანტიებს 4 თვის გასვლის. ჩვენ მაღაროელებს ამოგვაცხადეს ჯიბიდან ის 40%, არამედ საერთოდ ქალაქს მოაგდეს 40%. ქალაქი ჩავარდება მიმდგომარეობას, შეიძლება ამ ეტაპზე ჯერ ვერ ვგრძნობ ამაზე. უბრალოდ აუცილებელი იქნება სახელმწიფოს ჩარევა ჩვენს საქმეში იმდენად, რამდენადაც ძალიან დავზარალდით. წარმოუდგენელი ახლა ეს ხალხი ფაქტიურად დაიწყებს გადინებას ჭიათურიდან საწავად, ჩავა დედაქალაქში, ისედაც დამძიმებულ მდგომარეობას კიდევ დაამძიმებს და სხვა ქალაქებში, სადაც სამუშაო ისედაც არ არის. ამიტომ სახელმწიფომ რა თქმა უნდა იზრუნოს ამ ხალხის დამაგრებაზე სამუშაო ადგილზე და ამჟამად როგორც დაზარალებულებს დაგვიდგეს გვერდში და თუნდაც ის 100% ის ხელფასი რაც იყო შეგვინარჩუნონ. ჩვენ ყველა ღონეს ვიხმართ, ჩავატარებთ სხვა ტიპის აქციებსაც იმ მოთხოვნით, რომ დასაქმებულებს უნდა ჰქონდეთ მყარი გარანტია დასაქმებისა, რომ ჭიათურაში არ შეფერხდეს სამუშაო რეჟიმი, ჭიათურა არ დაემგვანოს დაცარიელებულ სივრცეს და ამასთანავე ვფიქრობთ, რომ საქართველოს პროფკავშირები ცდილობს სოციალური პარტნიორობის სამხრივ კომისიაზე, სადაც მთავრობა, დამსაქმებლები და პროფკავშირები არიან წარმოადგენლები, გაიტანოს ეს საკითხი. ჩვენი პოზიცია არის ეს, რომ განახლდეს სამუშაო და რასაც კომპანია გვთავაზობს 60%, იმ 60%-დან ჩვენ თვითონ 60%-ს ვერ ვიღებთ, იმიტომ რომ იქიდან საშემოსავლო გვქვიდება და ეს ძალიან მცირე ხერფასია იმისათვის, რომ ჩვენ ოჯახები და ჩვენი ბანკები ვაჩინოთ. და ახლა ბანკებზე რაც შეეხება, გვითხა კომპანიამ, რომ ჩვენ თვითონ გადაიხდია პროცენტს, ნუ გადავადებას გააკეთებენ, ძირი გაუკეთება, პროცენტი თვითონ გადაიხდის. ეს იქნება მაისამდე და მაისის შემდეგ რა იქნება და როგორ იქნება, გარავინ არ იცის. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მდივნის განცხადებით გარდაბნის რაიონის სოფელ მუღანლოში პარტიის მხარდამჭერ ახალგაზრდებს აშინებენ, ემუქრებიან, რომ მათ ფიზიკურად გაუსწორდებიან. აკაკი მინაშვილის თქმით, ფრაქცია ქართული ოცნება გარდაბნში 28 იანვრის გამგებლის არჩევნებისთვის ოპონენტი პარტიის აქტივისტების შეფერხებას მუქარით ცდილობს. მან სამართალდამცავებს ამ საქმე დაინტერესებს. ეს ცდილობა გაათმაგებს აი ამ ადამიანების, აი ამ ნიჭიერი ლამაზი ახალგაზრდების მოტივაციას, ის გაათმაგებს მათ ენერგიას, გაათმაგებს მათ საქმიანობას და აქტივობას და მათ კამპანიას ამ ხელისუფლების წინააღმდეგ. მე მინდა შევახსენო ყველას და გავაფრთხილო ძალიან მკაცრად. 2016 წელს ქართული ოცნება დატოვებს საქართველოს ხელისუფლებას. მე მინდა ყველა გავაფრთხილო და მოუწოდო. იქნება შევანადეს პოლიციელი თუ ნებისმიერი ქართული ოცნების აქტივისტი თუ ივანიშვილი თუ მისი ასე თქვა პაიკები საქართველოს მთავრობაში. 2016 წელს ქვეყანაში ხელისუფლება შეიცვლება. ქართველი ხალხი, საქართველოს მოქალაქეები არ მისცემენ
ამ ხელისუფლების საშუალებას იმისა, რომ ქვეყანა წაიყვანონ უსაფრთხოებას. ეს მინდა ყველას ძალიან კარგად ახსოვს. ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული მურიგარეშა არჩევნებში, რომელიც ტარდება გარდაბნის რაიონში. კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან, ამ შემთხვევაში არის საუბარი გარდაბნის რაიონის სოფელ მუღანლოზე, სადაც ჩვენ ახალგაზრდებს აშინებენ, ემუქრებიან, მათ გაუსწორდებიან ფიზიკურად, ასევე ჩაუგდებენ ოჯახებში ნარკოტიკულ საშუალებას და ასე შემდეგ. დღეს აშკარად ვხედავთ იმ სურათს, რომ ხელისუფლებას ეშინია, რომ ეთნიკური უმცირესობები არიან აქტიურად ჩართული დემოკრატიულ პროცესებში და მინდა აქედან გავაფრთხილო და ვუთხრა ხელისუფლებას, რომ ამით ვერ დააშინებენ ვერცერთ ახალგაზრდას და ვერცერთ აზერბაიჯანელს, ჩვენ კიდევ უფრო მყარად დავდგებით და ბოლომდე ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ მივაღწიოთ წარმატებას. ამ თემებზე იმუშავეს დღეს მეცხრე წალღის ჟურნალისტებმა. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.